Hosni Mubaraki Komashi, Egiptis qopili prezidentis jamtelobis mdgomareoba Kairos tsikhis hospitalshi kritikulia. Ekimebis ganzkhadebit eks-prezidentis sitsotskhle saptkheshia. 84 tslis Mubaraks 2 ivlis samudamo patimroba miesaja. Sasamartlo ganachenis gamotskhadebis shemdeg qopilma prezidentma infarkti miigo. Mubaraki saprotesto aktsiebis dros momitingebis dakhotsvis braldebit gaasamartles. Milionian marșam de ertid ritadre Moscovși opoziției lidere bisbine bigațrigas. Holki Alexei Navalny, Ilia Yashini, Sergei Udalcovi, Ksenia Sobchak și Sagamadziobo comiteci dacă itwaze dai bareps opoziției simtrițe bitreli suple bismizani, holindeli acții și ceașla atunci Putinis oponente pe Ucanda Hevasara Pireben. Alexei Navalny-s mier da arsebuli korruptsiastan brzolis fondis shenoba ukve randomime saatia spets danishnulebis razmis alqashia. Ofisshi dasvenebis dghis gamo aravina, tuntsa samartaldamtsvelebis shignit ar shedian. Dilit adre ki yuristisa da tsnobili blogeris binashi oper mushakebi sheiqrnen da 8 saatis ganmavlobashi chkhregnen. Ისინი რაღაც განსაკუთრებულს ეძებენ, როგორც ვიცი, ყველა ელექტრონული მოწყობილობა წაღებულია. Ერთი სასაცილო ინციდენტიც მოხდა, წაიღეს მაისურიც, რომელზეც ედინა იარასიაზე ეწერა ხულიგანები და ყაჩაღები. Სასაცილოა სატირალი რომ არ იყოს, ის რაც ხდება კონსტიტუციის გაუპატიურება. Შიგნით შესაძლოა მათ კარი შეამტრიეს. Ამის არც უფლება აქვს და არც მიზეზი ჰქონდათ. Samartaldamtsvelebma chkhrekis operatsia chaatares Sergei Udaltsovis, Ilia Yashinis, Boris Nemtsovisa da Ksenia Sobchakis binebshits. Ofitsialuri informatsiit sagamodziebo komitetma chkhrekis orderi 6 mayis opozitsiasa da Omonshoris momkhtar shetakebastan dakavshirebit gasa. Incidentze sisxli samartlis sakmia aghdzruli, opozitsia ki irtsmuneba rom khelisupleba amgzit khalkhis dashinebasa da khvalindeli saprotesto aktsiis chashlas tsdilobs. Ხელისუფლების ეს ტაქტიკა არის შეცდომა, რომელიც სულელური და წამგებიანია, ამით მოსახლეობის მღელვარებას კიდევ უფრო გაზრდიან. Ისინი თავს სულ უფრო ღრმა ორმოს უთხრიან და იმ მდგომარეობამდე მივლენ, როდესაც დიალოგი უკვე შეუძლებელი გახდება და ნამდვილი კონფრონტაცია დაიწყება. Თუ ეს ისაა, რაც მათ სურთ, მიიღებენ კიდეც ოპოზიცია ამისკენ მიზანმიმართულად მიისწრაფის. Opoziția ხვალინდელი აქციის გადადებას არ აპირებს. Strategiul გეგმაზე დღეს ორგანიზაციული კომიტეტის წევრები საგანგებო სხდომაზე მსჯელობდნენ. Opoziției ერთ-ერთმა ლიდერმა Ევგენია Ჩირიკოვამ რუსეთის ხელისუფლების ქმედებები Stalinის რეჟიმში ადარა. Scenarii natelii am tauruba rigiti mokalakebis dashinebas tsdilobs da ertadeti panacia am shemtkhovashi is aris rom davanakhot mat am scenaris tsarumadebloba. Opoziției scenaris მიხედვით milionianii marși Moscovși ხვალდღის 12 საათზე უნდა დაიწყოს. Organizatorებმა აქცია რუსეთის ეროვნულ დღესასწაულს დაამთხვიეს. Საფრანგეთის თავდაცვის მინისტრი ქაბულში ჩავიდა ვიზიტამდე რამდენიმე საათით ადრე ავღანეთში თალიბების თავდასხმას 4 ფრანგი ჯარისკაცი ემსხვერპლა. ჟან ლედრიანის განცხადებით ავღანეთიდან ფრანგულ კონტინგენტს გეგმის მიხედვით გაიყვანენ, თუმცა საფრანგეთი ISAF-ის კოალიციაში რჩება და ავღანეთის უსაფრთხოების ძალებს დახმარებას გაუწევს. ივლისში საფრანგეთში 200 სამხედრო დაბრუნდება, ავღანეთს სულ 2000 ფრანგი ჯარისკაცი დატოვებს. Coaliției 2014 წლის ჩათვლით დაურჩებით ჩვენ გავაგრძელებთ მისიის შესრულებას და წრთნას. Მალე ვისაუბრებთ ახალი გეგმების შესახებ. Ჩვენი საქმიანობა უფრო პრაქტიკული გახდება. Robert Murdoch-ის საქმეზე დიდი ბრიტანეთის ექს-პრემიერ-მინისტრი დაკითხეს Gordon Brown-მა, Levinsonის კომისიას ჩვენება მისცა და მედია მაგნატის სიცრუეში დაადანაშაულა. Murdoch-ი ამტკიცებდა, რომ 2009 წლის სექტემბერში, მას შემდეგ, რაც გაზეთმა Sun-მა კონსერვატიულ პარტიას მხარი დაუჭირა, Brown-მა მას დაურეკა და მის კომპანიას ომი დაემუქრა. Ბატონი Murdoch-ის განცხადებით მას დავემუქრე, მაგრამ ასეთი საუბარი ჩვენ არ გქონია. Შოკირებული და გაოცებული ვარ. Არც Murdoch-ისთვის და არც მისი ვაჟისთვის არ დამირეკავს.